რომ კინო ეს არის ცხოვრების წესი, ცხოვრება კი მუდმივი ინტერესი გარესამყაროსადმი. თუ გაინტერესებს, თუ ცნობის მოყარე ხარ, ცხოვრებაც არასოდეს მოგწყინდება. ეს ლანა ღოღობერიძის სიტყვები, ეს კი იმ ფილმების ჩამონათვალი, რომელიც დღემდე მის სახელთან ასოცირდება და ასე ძალიან გიყვართ თქვენ. მე ვხედავ მზეს, როცა აყვავდა ნუში რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე ვალსი პეჩოროზე და ძალიან ბევრი სხვა. და ახლა კიდევ ახალი ფილმი, რომელზეც რეჟისორი მუშაობს და ძალიან დიდი სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, იმედის დიდი სტუმარია. ლანა ღოღობერიძე, ადამიანი, რომლისთვისაც ყოველთვის ყველა ასაკში ყველაფერი, როგორც თავად ამბობს, საინტერესო იყო და ახლაც არის წინ. თავად ასე ხსნის საკუთარი ცხოვრების და წარმატების საიდუმლოსაც შეიძლება ასე. ლანას მიულოცა 91 წლის დიდი მადლობა, რომ მოყვედით ჩვენთან. მიუხედავად ასეთი გადატვირთული რეჟიმისა, შეიძლება გულუბრყვილოდაც შეხედეს ახლა ჩემგან, მაგრამ აი რა ინტერვიუსაც, რა შეხვედრასაც არ უნდა უსმინო თქვათ თქვენს სიტყვებს, მაინც მიჩნდება ხოლმე შეკითხვა, რომ აი როგორ შეიძლება ადამიანმა აი ესეთი შემართება და ასეთი სიყვარული ცხოვრების შეინარჩუნო მთელი ცხოვრების განმავლობაში. მით უმეტეს იმ სიძნელეების და იმ გზის გათვალისწინებით, რაც თქვენ გაქვთ გავლილი. როგორ? არ გაქვს ამაზე პასუხი? პასუხი ძალიან მარტივია, რომ გაინტერესებს ცხოვრება. ყველაფერი, რაც გარშემო ხდება, არის საინტერესო. რაცა საინტერესოა, მაშინ თვითონაც ჩაბული ხარ რაღაც. საინტერესო, მაგრამ ძალიან რთული. ხო, რთული, მაგრამ რეპრესიები, იმდენი რამე არის, რაღაც ყოველწუთას რაღაც ხდება, მაინც ახალი. მიუხედავად ყოველთვისა, რამდენი ძგინდა იცხოვრო, მე ეს რაღაცა ეს არ მომწონს, რაღაც 80 არ მაინტერესებს სრულად. რამდენი. ამიტომაც არ გავუსვამთ ჩვენ ამას პრესს, ხაზნაურს. მე მეც ნორმალურად ვიმაჩნი. თუმცა ალბათ აი ეს სიმძიმეს პრობლემები მაინც აისახებოდა ბუნებრივია, ხო, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს ხასიათზეც ალბათ და იყო გარკვეული რთული პერიოდები. არის ისეთ რაღაცა ისეთი ალბათ მაინც ისეთი ეროვნული თვისებები რაღაც და ეს აი ეს ცხოვრება მშხამი მასმია, მე კახურ ღვინოც შევირგე, ეს რაღაცა ფორმულა ისეთი, ისეთ აი ისეთი ინტენსიური ცხოვრების ფორმულა, აი რომ შეგეძლოს კახურ, ღვინოც შეირგე შხამი. ეს გენიალური ნათქვამია ვაჟობშაროვას. და თქვენ თვითონ ვეწერდით თქვენს ერთ-ერთ პირველ ლექსში, თუ არ ვცდები, პატარა მხრებით, როგორ ზიდო ამხელა დარდი. ანუ ეს დარდი მაინც სადღაც მიუხედავად თქვენი ზოლის უნარიანი კონკრეტული ამბავი იყო, ეს იყო ჩემი ბიზის დაპატიმრება. მე ვიყავი მაშინ 13 წლის, როცა დაიწყო ომი და ბიზა ჩემი, რომელიც იყო ვარავცი ფიზიკის პირველი პროფესორი საქართველოში და რაც თავარია გერმანიაში დაამთავრა და პლანკის და აინშტაინის მოწაფე იყო და ეს გვაქვს სახლში დიპლომი, სადაც წერია რაჟდენხუციშვილი და ხელმოწერები აინშტაინის და პლანკის, ესეთი ეს იყო რაღაც შთაგონების წყარო სულ ბავშვობიდან, რომ ასეთი რამე შეიძლება ქართულ მეცნიერს ჰქონოდა და ეს და ის დააპატიმრეს და ციხეში გარდაიცვალა და მაშინ იყო რომ პატარა მხრებით როგორ ვზიდო ამხელა დარდეს მაშინ და 13 წლის გოგომ დაწერეთ აი ეს ლექსი, ასე ვთქვათ პირველი ლექსი. გავდნო ლანა, მე ვიცი რომ ძალიან ბევრს მოგზაურობთ და აი სულ რაღაც გუშინ წინ დაბრუნდით ფრანკფურტიდან, ხო, აი როგორი შთაბეჭდილებებით ჩამოხვედით, საინტერესოა რომ გაგვიზიაროთ. აი ეს კი მართლა ესეთი რაღაცა, რა ვიცი, ასეთი რომ შეიძლება არც კი განმიცდია მთელი ცხოვრების მანძილზე, უნდა გითხრათ რომ საკმაოდ ხშირად, ну მართლა ბევრჯერ ყოფილვარ ქართული კინოს ესეთი, ну დიდი წარმატების მომსწრე, დიდია შეიძლება მეტის სიტყვაც იყოს, მაგრამ მაინც ყოველთვის იყო კინო, აი ცალკე შემოზღუდული ქართული კინო და ლაპარაკი ქართული კინოს ფენომენზე ჯერ მაშინ, აი 60-იანი წლების მერე, მაშინ კი მიდიოდა, მე უკვე 70-იანი
საქმიანების ბოლოს ხანს პარიზში იყო დიდი რეტროსპექტივა ხასა და ეხლა ამ ბოლო წლებში ხან ამერიკაში ხან სამხრეთ კორეაში ყველგან ესე პოპულარ ესე ასე ვთქვათ და ქართულ კინოზე ჩვენი ფილმი ქართულია ესე პოპულარის მაინც ასე ვთქვათ შემოზღუდული კინოთი თუმცა ძალიან ამაღელვებელი რა თქმა უნდა ეხლა რაც ვნახე ფრანკფურტში ეს მართლა საოცრება იყო ცით აი მართლა ეხლა ამდენ ვლაპარაკობთ კრიზისზე და რამდენ რამეშია მართლაც კრიზისი რამდენ რაღაც გვიჭირს რამდენ მართლა აღარ გამოვედით და ესეთ რომ მართლა გავხდეთ აი ესეთი სრულფასოვანი ქვეყანა მაგრამ უცებ აი ამ ხრიდან აი ამ კუთხით თუ შეხედავ ეს არა საერთოდ კულტურის ხრიდან მე აი ესეთ აი ეს მაგ საერთოდ არის ეს ჩემი რა ვიცი და აჩემება რომ ჩვენ უნდა მივხვდეთ იმას რომ სიტყვიერათაც კი და რიტორიკითაც კი საერთოდაც უფრო არსებითად მაგრამ რიტორიკითაც კი ვამბობდეთ და ვაცხადებდეთ რომ საქართველოს სტრატეგიული პრიორიტეტი არის კულტურა აი ასაკეთებენ ფრანგები ხოჩუს უნიკალური ქვეყანაა ამხრივ ეს საფრანგეთი რომელსაც ნუ რა არა აქვს გამვითარებული არა წარმოებით დაწყებდა ყველაფერი და აი ეს ყველა პრეზიდენტი მეხუთე რესპუბლიკის ყველა პრეზიდენტი დეგოლით დაწყებული მოდის და აცხადებს საფრანგეთის სტრატეგიული პრიორიტეტი არის კულტურა. თქვენი აზრით არის დღეს ჩვენი პრიორიტეტი კულტურა. ამით სხვა დამოკიდებულება საფრანგეთის მიერ. და ყველაფერს ამ პრიზმით ხედავენ საფრანგეთში. აი ესეთი, აი ძველი და თანამედროვე კულტურა. აი იგივეა საქართველო, მე ასე არ გქონდი მას ყოველ. ანუ პოტენციალი აქვს ამის. და აი ამის პოტენციალი, ასე თუ რამით ვართ საინტერესო, მართლა საინტერესო. აი ეს პატარა ქვეყანა მთელს ოქროს. ეს არის ჩვენი კულტურა და ეს ახლა ისე გამოჩნდა ფრანკფურტში. როგორ იცით აი საოცრად სიამაყის ძალიან დიდი შეგრძნება იყო და აი ნამდვილად აი პირდაპირ ყოველ ნაბიჯზე მქონდა აღქმა სიამაყის ცხადი ეს იყო კონცენტრირებული ლიტერატურას და ეს იყო სწორედ შესანიშნავი რაღაც ციფრებს ამბობდა რამდენ წიგნი თარგმნეს საოცრება ანუ საერთოდ არ მომხდარა ესეთი რამე ჩვენთან ჩვენი რომანი ჩვენი პოეზია ყველაფერი დღევანდელი გარდა იმისა რაც იყო ისა და აი მაგაზე განვითარდეთ იქ როგორც ხდები. ცით და ესე აი მე პირადად ნუ სამ ასე ვთქვათ სამ მასში მივიღე მონაწილეობა პანელი თუ რა მონაწილეობა კი რა იმას გარშემო იყო ერთი იყო ზაირა არსენიშვილის ციგნები წარვადგინდა იქ რომელიც ჯერ არ არის სარკმლის სამწუხაროდ რაც ძალიან დიდ ნაკლად მივაჩნია რომ აი ჩვენ არ ვიცი ლიტერატურის ცოდნება კრიტიკოს ვერ იპოვეს ადგილი ზაირა არსენიშვილის ჩვენ წერილობაში უნიკალური ნამდვილად და არ იყო თარგმნილი ზაირა ეხლა იმედია რომ აი ამ წარდგენების მერე თარგმნიან მას მერე წარმოგიდგენ ჩემი ციგნი რომელიც თარგმნილია რაც მაგონდება და როგორც მაგონდება სხვა შეს გერმანელების ინიციატივა არა ქართულებს უნდა იყო იმათ თვითონ საერთოდ რაღაც ნუ ესე იგი არჩიეს და ნახეს და კაპტენ ვანდა და მე კიდე ცალკე კინო ჩემი რამდენიმე ინტერვიუ იყო ასევე და ნუ ყველგან რაღაცნაირი აღქმა ისეთი ინტერესი ისეთი დაინტერესება თითქოს რა ვიცი აი დიდი ქვეყანა მოევლინა თავისი კულტურის და ძალიან სასიამოვნოა რომ ასეთ ჭრილში წადგა მართლა აი ამ დიდი რაღაცის მონაწილე რო ხარ ეს არის არაჩვეულებრივი მართლა ისეთი რომა იყო ჩადებული ამაში. აი ჩვენი მხრიდან, ნუ მართლა უზარმაზარია. გასწრება რა თქმა უნდა დიდი. არა, იცით როგორი გაჭედილი იყო ჩვენი პავილიონი, რა ესე გადიოდი, ნუ უნდა მხრებით გაგეტანა თავი რომ ეს გორნდა. ეს ჩვენი ალფავიტი კიდე აი ამას მიდი გამოშვა. აი ეს განსაც ხო იცით პირველად როდის მქონდა პირველად როცა ჩავედი ტოკიოში და ვნახე როგორ არის ტოკიო აი იეროგლიფებით მორთული მართლა აი ის ანათებს და ამით ხდება რაღაც სრულიად განსაკუთრებული არაჩვეულებრივი რეკლამები არამედ აი ეს ასო ესე იგი მათ ალფავიტ ნუ მათ იეროგლიფებზე აგებული და სულ ფიქრობდი რომ ჩვენი ალფავიტი ისეთი ლამაზია რომ ეს უნდა გამოვიყენო ეს მოხდა ისე კარგად იყო წარმოგედი ჩვენი ასოები ვერც
წარმოედგენდა. აი სულ მისეული ეს გერმანელები აქედან იქიდან ამასთან იღებდნენ ფოტოებს იმასთან ერთი ამბავი. კაპიტანულანა, მე ვიცი რომ გუშინაც გაჭედილი იყო აუდიტორია, სადაც თქვენ შეხვდით თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს და ძალიან ხანგრძლივი საუბარი შედგა თქვენ შორის. აი ამ შთაბეჭდილებებსაც მინდა კითხოთ, აი თქვენი გადმოსახედიდან თუნდაც გუშინდელ მაგალითზე, როგორია ეს თაობა? იმიტომ რომ შეიძლება უფროსებისგან გვესმის ხოლმე, რომ აი ჩვენი თაობა რაღაც ხვანაირი იყო, მაშინ სხვა ურთიერთობები იყო, ჩვენი თაობა ჯობდა. საერთოდ არ მაქვს ეგეთ დამოკიდებულება და ვიცი რომ ყოველთვის ყველა თაობა ფიქრობს ის უკაცესია და ეს ყველა დაკნინება მე არასდროს არ მქონია ეს განცდა ნამდვილად. არასდროს და ძალიან ნუ ეს ერთ-ერთი წყაროა ინტერესის, აი რომ მეკითხებოდით ეს მართლა ახალი თაობა, ახალგაზრდები ჯერდით შვილებს იყავს ელემენტარულად და იმათთან ურთიერთობა უაღრესად საინტერესო, სულ სხვადასხვა თაობის შვილებს. თუმცა განსხვავება ნამდვილად არის ის, რომ ლექსებით აღარ ურთიერთობენ, როგორც თქვათ, ეს თქვენ დროს იყო და რასაც ასე საინტერესოდ იხსენებთ. ეს დროის ამბავია, ჩვენ რომ ჩვენ მაშინ არაფერი სხვა არ ქონდა ამ ქვეყნად, არაფერი ჩაბნელებულ, მშიერ, შიში თატანულ ქალაქში ერთადერთი ხსნა იყო თითქოს. ხსნა იყო მართლა და ნავსაყუდელი ეს პოეზია და ახლა იმდენი რამე. დროც აჩქარებულია. პოეზია, თარგმანები, კინო და კინოზე მიდა კითხოთ, ველოდებით ახალ ფილმს. წლის ბოლოს გამოვა, გადაღებები დასრულებულია უკვე, როგორც იცით, მონტაჟები მდინარეობს. დასრულებულია მონტაჟი. და მუსიკა უკვე გავიგეთ თქვენგან, რომ ყანჩელის არის. ამჯერად ხანჩელის მუსიკაზე. ძალიან მიხარია მართალი რომ გიქნა. ჩვენს მიხარია და ყველას მიხარია. იცით, აი ვიდრე ფილმი გამოვა, მე მაყურებელს გავაცნობ, უკვე შეფასებები კეთდება თქვენი კოლეგების მხრიდან, აი საოცარი. ეს იქნება მე-20 საუკუნის საუკეთესო შეჯამება. შესაძლოა ეს ფილმი ქართული კინოს ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშადაც იქცეს. აი ესეთი შეფასებები არის უკვე ვიდრე ფილმი გამოვა. თქვენ ერთ ინტერვიუში თქვით, რომ ეს ნამუშევარი შესაძლოა იყოს ახალი ეტაპი, ეს დასაწყისი და სათქმელი ძალიან ბევრი გამ და ყველაფერი წინ არის, ხო? ან ეს სათაურის განიღილებოდა, როგორც ვიცი, მინდრის ყვავილები დარჩა, მანამდე იყო ყველაფერი წინ არის. ყველაფერი საუკეთესო წინ არის. თუმცა მომზადეთ. რა ეტაპზეა ახლა ფილმი თუ შეგიძლიათ? აი ახლა დავამთავრეთ პრაქტიკულად მუსიკის დადება, როგორც ჩვენ ვამბობთ კინო ჟარგონით. რა ვიცი, მართლა არის რაღაცა, რაც გაწუხებს, გაფიქრებს, რაღაცით მოხვედი დღევანდელ დღემდე. აი მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოხატული ამ ფილმში და ხა რამდენად არის, როგორ არის ეს მართლა მე რა შედგება, ეს არავინ არ არის ეს წინასწარ. ავტობიოგრაფიული ელემენტები რამდენად არის შეგნით? წარსულია ის, ისე ვარ ავტობიოგრაფიული, ეტყობა ამ წარსულმა მაინც ესეთი კვალი დააჩნია მთელ ჩემ ცხოვრებას და რაც მთავარია დედის ის, რომ დედა არ მენახა 10 წლის მანძილზე და 17 წლის ამ პირველად აღმოვაჩინა შეიძლება ასე თქვას დედა. აი ეს თემები არის, ეს წარსული, საერთოდ ეს კი არა, ის წარსული არის, აი ტოტალიტარულ სამყაროში ცხოვრება ადამიანისა, რომელსაც რაღაცა თავის გამომჟღავნდება, ჭირდება, აი პიროვნების შებრძოლება სისტემასთან. ეს უბრალოდ რეტროსპექტიულად ინდივიდის შებრძოლება მასასთან, ხო, ასე რომ ვთქვათ რაღაც. არა, მასასთან არა, სისტემასთან, რომელიც ადამიანის ინდივიდს სისტემასთან, რეჟიმთან, რომელიც მოწოდებულია რომ დაჩაგროს პიროვნება. პიროვნება ადამიანის. არა, ეს უბრალოდ არის როგორც ასე ვთქვათ, სადღაც რეფრენი. თუმცა ამბობთ რომ ყველაზე გულწრფელი ფილმი მგონია რომ იქნება ეს ფილმიო და იცით რა, მე არ მითქვამს ეს არასწორად არის. ეს გულწრფელი მე გულახდილი შეიძლება არის სწორი ინტერპრეტაცია. პირადი, აი უფრო პირადი კი ისტორია, იცით რა, გულწრფელი ხო ყოველთვის ვცდილობდი რომ ყოფილიყავი გულწრფელი. ეს ისე იმაზე, იცით მხატვრულად რა გამოვიდა, რა არ გამოვიდა, თორე სურვილი ყოველთვის ეს იყო და ეხლაც რა თქმა უნდა. და სახელმწიფოა მართლა ეს განცდას არის, იცით რომ აი რომ მეკითხებით, აი მართლა არა გაქვს ასაკის განცდა თუ აი ყოველდღიურობა გაინტერესებს ელემენტარულად. ამით ხარ დაკავებული მართალია. ხო, ამით ყოველდღიურობა და
თან იმძინ ტკივილია ქვეყნის ტკივილი გარშემო ადამიანების უამრავი რაღაც მოდის ამითი როცა ცხოვრობ იმაზე სულ არ ფიქრობ შენ და ერთი კითხვა მაქვს სახიობებთან დაკავშირებით რომ გავიხსენოთ მაგალითად რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხთან თქვენ ბათუმის კინო ფესტივალზე შეხვედრით და განაცხადეთ რომ სოფიკო ჭიაურელმა თვითონ როგორც სახიობმა და ტიპაჟმა გიკარნახათ უკვე პერსონაჟის ტიპაჟი რამდენად მოხდა ეს ამ ფილმში ქალბატონ დანა ჯორჯაძის სიტყვაზე ავიღოთ ან რამდენად არის ეს თქვენი პრინციპი რომ სახიობიდან გამომდინარე მოარგოთ რაღაც ფილმის პერსონაჟი მსახიობს კი ამას ეს თქვენ ჩემს სათქმელს ამ მომემზადეთ ნამდვილად ასეა იმიტომ რომ მართლა მე არასოდეს არ მაინტერესებდა თავზე მომეხვია მსახიობისთვის ჩემი აღქმა პირიქით და ის მაინტერესდა იქიდან რა მოდის ის ამდიდრებს ეს ასეა იცით მაინც რომ წერის სხვარი მაინც თითქოს სქემა და მე ხორც ისხავს მსახიობში მსახიობით ხდება ცოცხალი პიროვნებით მე მართალი გითხრათ როცა მსახიობს ვარჩევდი პრინციპში ყოველთვის იქიდან ამოვდიოდი მისი პიროვნებიდან აი ინდივიდუალობიდან აი ტემპერამენტიდან იმისი ცხოვრებისადმი დამოკიდებული და აი თქვათ იგი სოფიკოზე და სოფიკოს საერთოდ სოფიკოზე დავწერეთ ეს საინტერესოა თანამედროვე ფილმებს თუ უყურებთ ქართულ ფილმებს თუ გამოარჩევთ აი რომელიმე თუ მოგწონებიათ ბოლო წლებში განსაკუთრებით არც მინდა ასე ლაპარაკი ამ კუთხით მე უბრალოდ ის მართლა ძალიან მიხარია რომ არსებობს დღეს ისევ ქართული კინოს ფენ არსებობს თქვენი ასის დღეს არსებობს ისევ ყურადღებას და სხვათა შორის აი ეხლა რომ ყובה რეტროსპექტივები ქართული კინოსი მარტო იმიტომ არ ეწყობა რომ იყო თუნდაც 30-იან წლებში და 60-იანებში და მე იყო აი ეს არსებობდა უკვე როგორც რაღაც ჩამოყალიბებული თავისებური მოვლენა იმიტომაც რომ დღესაც არის აი თანამედროვეა ეს ადაგება დღევანდელობას და ახალი ქართული კინოა და ეს არის ძალიან სასიხარულო ჩემთვის და ხომ ძალიან მიხარია რომ ამდენი ახალგაზრდა ქალია სული კინოში ხო? მე მახსოვს ჩვენ შევხვდით დაახლოებით 2-3 წლის წინ ბოლოს ჩვენ ზურაბიანის კი ხედავთ ამ კადრებსაც რომელიც მიდის ეხო ფონა ერთ-ერთი გულის ტკივილი რომელიც არასოდეს არ გაქრება მართლა ზურაჟვანია ისეთი რამე დავკარგეთ ზურაჟვანია სახით ჩვენ არ შეიძლება გააზრებული არ არის საქართველოს ფილმში ხომ უპოვია ასახვა არა მე საერთოდ პოლიტიკის განსალიერ მინდა ახლაც კი როდესაც მოახლოებული არ ჩინები კი ძალიან მინდა მისგან შორს ვიყო კი ბატონო მაშინ სხვა უფრო სახალისო თემებზე ვისაუბრებთ მაგალითად 2-3 წლის წინ ჩვენ როცა შევხვდით მაშინაც თქვენ მოგვიყევით რომ ძალიან აქტიურად თამაშობდით ჩოგბურთს ახლაც კი ახლაც და თვარსები გვაქვს კიდეც კადრები შეგვიძლია ერთად გავიხსენოთ ჩვენ მაშინ აგედევნეთ ასე ვთქვათ ერთი დღის განმავლობაში ეს კადრები ახლა გადის კიდეც ეკრანზე ახლაც დაკავებული ხართ ჩოგბურთით ისე ვიმასთან აი ადასთან კი კვირაში ორჯერ ვთამაშობ და ზაფხულში სულ თამაშობ ყოველ ინსპირაცია ხო ჩვენთვის პირადად ჩემთვის მაგალითად და შვილიშვილებთანაც თუ მაგალითად შეიძლება ყველა თამაშობ სხვა შორის და ძალიან მიყვარს მათთან თამაში. არა, ისინი ოღონდ უკვე ისე იმდა ძლიერ თამაში. სპორტი ახსენეთ, კინო, პოეზია, თარგმანები, მოკლედ, ბევრი პროფესია შეიძლება ჩამოთვალოთ, მაგრამ ჩვენ ჟურნალისტები მაგათაც შეიძლება ვამბობთ, რომ ჟურნალისტიკა ეს არ არის პროფესია, ეს ცხოვრების წესია. თქვენთვის მე რაც ჩამოთვალე ცხოვრების წესი რომელია? ისეთ რა, როდესაც კინოსთან გაკავშირი, კინო არის ისეთ რა, რომ შთანთქავს ყველაფერს, შენს ცხოვრებას, ყველაფერს. ასე თუ კინოს ვიღებ, მე არაფერი აღარ არსებობს ამ დროს ცხოვრებაში და მართლაც რომ ცხოვრების წესი, საერთოდ ცხოვრება ელემენტარ ნაგლეჯია, ყოველი ფილმი ნაგლეჯია, ცხოვრებიდან ნაგლეჯია, რა თქმა უნდა, მაგრამ ასევეა პოეზია. და შეიძლება მეტადაც იმხრივ რომ რა ვიცი მთელ ჩემ ცხოვრებას გაზდებს მართლა ის სულ ბავშვობიდან და მე ის სულ პირველიდან დედაჩემის რა ესეთ აი ლამის აი ავნანამ რომ რა ქნა აი ის ანალოგი კი ანალოგი ურში მედგა
Зугай машин дезчем зелен дабали кхма конда хмет дабали ме кхма имас киде упро дабали конда да ай сул бавшобаш ар вец 2 цвлис виқави 3 цвлис ме машин меуневда зугай ико машин исати цнари ром арс ки махсовс ико ту ара ай икидан да асе мгония ром мере роца дабрунда деда роца шевхуди ай хмам да ай ам ай эс агмид саинтересо ай зугай ико машин исати цнари ром арс ки მახსოვს იქ მოთვარა და აი ასე რაღაცნაირად იმ დროიდან პოეზიით რა ვიცი მთელი ჩვენი ცოტა მოგვესმა უკვე სულ მდგომარეობა ეს ზღვის ხმა რაღაცნაირად გავიგონეთ ეს ხმაური ფილმი ალბათ არის ერთ-ერთი მთავარი გეგმა ამ წუთას და თქვა პრიორიტეტი თქვენთვის კიდევ არის რაღაც რაც აი ლანა ღოღობერძეს აქვს ჩაფიქრებული და აი ისწრაფვის კიდევ აი ამ რაღაცა ახალი გეგმისკენ ახალი ოცნებისკენ ეს ხმა რაღაცა ზედმეტის ჩემ თავზე მიწერა არ მეყავს რაღაცები უბრალოდ ვფიქრობ რომ დავამთავრებ ამას ალბათ რაღაცებს დავწერ ისევ იმიტომ რომ მართლა გროვდება ძალიან ბევრი რამ და ყოველთვის შენ ქვეყანასთან დაკავშირებული იმიტომ რომ იმდენი მართლა იმდენ რაღაც სატკივარი გვაქვს და იმდენ ხაფანგში გავყავით თავი დამოუკიდებლობის მერე ჩვენ როგორ ფიქრობდით ეს ძალიან გულუბყვილოთ რომ აი გავხდები დამოუკიდებელი და აყვავდება ყველანაირად ჩვენი ქვეყანა. ყველანაირად დარწმუნებული ვიყავით, იცით, აი ესეთი მართლა და სხვათა შორის ესე გულუბყვილოთ მარტო ჩვენ კი არ ფიქრობდით. ასე გვაფასებდნენ გარედან, ასე მე მახსოვს ამერიკელი ჟურნალისტი, ეგეთი ძალიან ცნობილი ჟურნალისტი იყო და ძალიან ცნობილი გადაცემა 60 minutes, ალბათ გაგიგეთ ამერიკული. აი იმისთვის გააკეთა მთელი სიუჟეტი 60 წუთიანი საქართველოსზე. მაშინ გარდატეხის მომენტში როცა უკვე აგონიაში იყო საბჭოთა კავშირი, რომ ჯერ დაშლილი არისო და ის ამბობს იქ და იქ მასო თელი პათოსი იყო ის, რომ საქართველო არის ის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც პირდაპირ შეაბიჯებს აი ამ საუკუნეში ამ თანამედროვე ცივილურ თანამედროვე საქართველოს. არა და დღესაც ძალიან პროგრესულობს და რუსულ საპირისპირო რაღაცა. წინაშე უკან და პოლიტიკაზე დაგვესვა კითხვა, მაგრამ თქვენ სულ ვითვალისწინებთ. ყველა საფრთხე ჩვენ ყველაფერში თავი შევყავით და ვერ ძალიან გაგვიჭირდა თავის გართონ. თუმცა ახლა რო ვუყურებ კონტექსტში საქართველოს, მაინც ჩვენ უფრო წინ ვართ. და ვისურვოთ კიდევ. წინ აი ამ პოზიტიურ ნოტაზე დავასრულოთ. ძალიან რთულია, ძალიან ყოფილა, ძალიან რთულია ეს მართლა ნამდვილი დამოუკიდებლობა, რაც ერთის მხრივ ნიშნავს თავისუფლებას და მეორე მხრივ ეს თავისუფლება რეალური ცნებებით უნდა შეიცვალოს. რეალური. ძალიან დიდი მადლობა. დეკლარირებული თავისუფლება პრაქტიკულად. ძალიან დიდი მადლობა, ქავტულანე, უნდა დაგიმშვიდო. წარმატებას გისურვებ და ველოდებით, რა თქმა უნდა, დიდი ინტერესით მინდვრის ყვავილებს. თქვენთან ერთად. ლანა ღოღობერიძე იყო დღეს იმედის დილის სტუმარი. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ახლა კი ქრონიკაა.